გასვენება პირდაპირ პროპორციულად ასოცირებულია ხოლმე ან ძილთან, ან შეგულებასთან. ძივართ კაბინეტებში, ძირითადად ოფისებში და ვართ უმოძრაოდ. ხშირ და ჩვენ რეალურად ხო ევოლუციურად ფანტაზებელი ცხოველები. მოძრაობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. გინდა იყო წარმატებული, მიზანზე ორიენტირებული, უნდა იყო დასვენებული. დავადგინოთ რა ტიპის გადაღლასთან და გავაანალიზოთ ზოგადად რა ტიპის ცხოვრების სტილი გვაქვს და სად შეიძლება ვიღლებოდეთ რა მიმართულებაში და შესაბამისად დავგეგმოთ ჩვენი დასვენება. დაიწყეთ მინიმალურად ყოველ დღე 10 წუთი. გამოყავით საკუთარი თავისთვის. მოგესალმებით. მყუდრო გარემოდან ზაფხულია, ცხელა და ყველა ფიქრობს იმაზე, თუ როგორ დაისვენოს. და ჩვენ წინა გადაცემაში, როდესაც სტრესებს საუბრობდით, ვახსენეთ დასვენებაზე, აუცილებლად გავაკეთებით ცალკე ეპიზოდს, რადგან მნიშვნელოვანია დასვენება ყველასთვის, მენტალური ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ნებისმიერი ადამიანისთვის და ამიტომ ცალკე თემა დაუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამაზე, როგორ უნდა დაისვენოთ სწორად. ვისვენებთ თუ არა ზოგადად სწორად და როგორც ვიცი გადაცემის ბოლოსთვის ნინის ჩემთვის ექსპერიმენტიც აქვს რომ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად გავიგებთ მე ვისვენებთ თუ არა სწორად. გამარჯობა კიდევ ერთხელ ნინი. გამარჯობა. და მოდი დავიწყოთ თავიდან იმასთან დაკავშირებით თუ რას ნიშნავს დასვენება, რას ნიშნავს სწორი დასვენება და წინა გადაცემაში ვახსენეთ ისიც რომ თითქოს შენ ამბობ ხოლმე ხშირად ამას რომ საქართველოში არიცნობენ სწორად და არიციან დასვენება. ხო, ქართველებმა არიციან დასვენება, იმიტომ რომ არ ამარტო საქართველოში, იმიტომ რომ მე ემიგრანტებთანაც მოჩავდა, მაგიტო ვიძახე რომ არა ლოკაცია განსაზღვრა დასვენების უნარი. არამედ ესა, საზრუნო სისტემა და მენტალიტეტი, ხო და ხედვა. ხო, დასვენება უმნიშვნელოვანესი საკითხი არის, თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ფიზიკურად ჯანმრთელები და მენტალურად მდგრადები და ჯანმრთელები, დასვენება ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. რაოდენ გასაკვირცარ უნდა იყოს ხშირად, როდესაც დასვენებაზე ვესაუბრები ჩემს კლიენტებს, დასვენება პირდაპირ პროპორციულად ასოცირებულია ხოლმე ან ძილთან, ან შეგულებასთან. რაც არასწორია. ძილი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი საკითხია და ძილზე მე და შენ თქვით, რომ ცალკე გავაკეთებთ გადაცემას, ამიტომ აქ დიდ ყურადღებას არ გავამახვილებ ძილის საკითხებზე. შეგულებაც ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი დასვენების. შესაბამისად, თუ კი ჩვენ გვინდა რომ ესე ვთქვა, ვიყოთ მდგრადები, ჰარმონიულები და ბედნიერები, მნიშვნელოვანია გავიაზროთ ის, რომ დასვენება არ უნდა ხდებოდეს წელიწადში ერთხელ ორი კვირა, ან თუნდაც ორჯერ. ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა ტიპის დაღლას უგრძნობთ და დაღლას სხვადასხვა სახის არსებობს, შესაბამისად სხვადასხვა სახის დასვენება გჭირდება, ხო? ან ჩამოთვალოთ. ერთერი ყველაზე მარტივი ფიზიკურად როდესაც იყლები, ხო? ასე ფიზიკური დასვენება მნიშვნელოვანია, ხო? ასე ასე დაღლა ემოციური. როდესაც ჩვენ ემოციურად იყლები, ხო? მნიშვნელოვანია რომ ემოციურად დაისვენოთ და ამაზე მე და ვისაუბროთ, თქვა როგორ შეიძლება დავისვენოთ სხვადასხვა დაღლები. ასევე არც ამბობთ კოგნიტური, ანუ ხო ინტელექტუალური გადაღლა. და შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ ამ მიმართულებითაც დავისვენოთ. არის ხოლმე ადამიანები, განსაკუთრებით ისეთი ადამიანები, რომლებიც აი შეგრძნებების დონეზე ძალიან, ესე ვთქვათ, მძაფრად აღიქვამენ სამყაროს, არსებობს სენსორული გადაღვა და მნიშვნელოვანია რომ სენსორულადაც დავისვენოთ. არსებობს ასევე სოციალური გადაღვა. ხო, ანუ სოციალურ გადაღლაში რაც იგულისხმება, კი ჩვენ ვართ სოციალური არსებები, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზოგჯერ ჭირდება განმარტოება, დასვენება და აი ამას ვეძახით სოციალურ იმასაც დასვენება, ხო? რაც შეხება ექსპერიმენტს, ნუ ექსპერიმენტს მოდი ესე ვთქვათ, ექსპერიმენტი იმდენად შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ მე შენ ჩაგიტარებ სკრინინგ ტესტს დასვენების. და გეტყვი თუ ხარ გადაღლილი, ძირითადად რა მიმართულებით ხარ გადაღლილი და გჭირდება თუ არა ამ უნარის განვითარება.
Ну, это ченицы, хотя тема клиентов мотивирован, мы скрининг тестов интенсивно выполняем, мы сейчас без процесса, та тема царунда и вот, но когда скрининг тестов не снован, не снован, как их мы работаем, то есть только кавиасот, как створа, та и мы сахис проблема, та ту проблема как, как створа и сунари, а мы это дают, а и к нам, это правда, специалисты сахмана, хо? Санам, это все кадал, минда, если ты рагатаешь, китва. Эган сауброти, мы с ним докажем, что мы должны иметь ипис кадал, арселоса, а кидан камун динаре, он дайшвен. Сакартош, они мачорис мец, титко зарис сет момент, и ро, что было бы сахсен, ро, что было бы сбегать, то дайшвен. Так, ханда хнахте бахом, мы с ним телит без манзелзе, а и болот гэнде цамбе, уж муша обани, мы с ним изорик вира, нертик вира, а и он, что было бы так, релапери, ним эриочи гад. Ану иглебия. Схуана играт иглебия. Са гамо дисис рачем дек тундат шо була бишем дек цалиян гвичерс, иса витко гвичерс имидаро нец вконе агати момент абе, ро та убрундат иса самушао процесс. Эс гамо цо ули алба тики дару арасторад мисунем, ха? Хо, эс гамо цо ули аре имхи, за чвени цхоре бистили арасторья. Ухэсат ро откатим даро. Ану, а есть, сори, да, машу видах, а мы с гулис хмопрота, свене, ваше хшират, а да мне не гулис хмопен, ром, и так ти во беби, ром, и степици цацканиц, диан, злискан мало ваше, а и на згаурон, и шуэпу гуле без периодши, да, и с хамеру чаму твале, кадаглара, схват, и с кадаглец, и цверчвенши, да, туам, си баланс с арми вахцев, реалурат, и за уцилова та и сахеба. Чуэни, гармонии, бедниеры без хари, схозе, ауцила была та и сахеба, чуэн с продуктивого базе, ауцила была та и сахеба, чуэн с эмоциором ткомарево базе, ауцила была та и сахеба, чуэн шемок медовиту на репзе. Та суэне барит, и с ауцила были компоненты, ромелиц, канцал, кровь, то это ами матуле. Динда и ход, армате були, мизанзе ориентире були, он так и ход, а суэне були. Динда кондес, мед и шемок медовиту потенциали, он да и цода да суэне. Динда и ход, эмоциурат мтгради, Унда и цоде да суе неба. Унда и хо социалурат эффектури так агат адаптире були. Унда и цоде да суе неба. Унда физикурат каму и годенре боде ламазат, цармате булат. Унда и цоде да суе неба. Да суе неба арис умнишне ованес факторе. Расат, маде сетка, цакартоши, цота удиерат эпхробиян. Հաչյանի այդիտորի ձել են դիտնածելիարի կալբատ ունապին, կալբատ համգոր կատացրամ ասացրով ուսմեն են, այդ ուստադիմ սիտկով կավաժվերը, պրաց ձել են դիտ ռավդենովը կարջոլի կալբատ ունապիսը չելեպը կոնդես, այդ Генерал Рудала Гебасаке, это бен сахар. Это рада свенебан. Да, бита мамити свенебан, хо? Хо. Да, реал урод, сорады, к ним проблемам, да мил дивартром, изо, и морку, и раз, сода, арас, сорады, генебан, да, сак, утари, тавис, твисари, генебан, хо, ам, колопас. Хода, амит, амин, даром, садогады, вас, ама, сэндак, обширов, не вот, отро, ану, эс, я, ам, да, моих цвет, да, реал урод, эс, тэс, и раз, ац, гавак, этеп, тундац, да, мэ, гавар, Брати пистасоне помчал да бада, а утсе вот кавузиа тестеси, кроме аудитории, это что матрецкая, это он да турагата мог марто, не мистис ро из салон, он да что техника би камо и муша он не дара. Та са цело чхер чейлеба, маграм да се не без сари унари, да рокот не бит не руна, сама чирдеба менеджменти, а вот са таге гума, да ам мергегмит не кола, да сира тари комера, талиан тавда пирула, талиан гвичир коме, ирбели агиареба, Հաղացա անտիպիս ունարիս դեպիսիտի իսվերս չյանիս խորվիս դիսհարմոնիաս, դա մեորը եսրո այդ հաշիմ չիրդեպը դախմարը, բարդա շեսած լբել է մարդլ այդ խոլոդերտի կոնսուլտացի շետեկած, շետկս չենի ես Սանամ մեջ ես կրենիք տես չավիտ արեպ, մե այուկցիլը բատոն է աղունիս մայիցրամ, իրվել ռիկշի ռոտեսաց չվեն լիտք էպ տասվեն էպիս կահազրեպաս, նիշնովանի արի կավիազրոտ ռիսկան դավի կարը։ Կահազրեպա դա չէ գրձնեպա արի, նիշնովանի, դա շիրջան խոշի այակ հիշվել բատ խոլներ, արո
ყველაფერს ვაბრავ სიმძიმის განცდა ნებისმიერ დროს მოდის, იქნება ეს ემოციური, ფიზიკური, სოციალური, სენსორული, კოგნიტური თუ რა, მაგრამ შე რო ფიზიკურად სიმძიმეს განიცდის, რაც არ ნიშნავს რა აუცილებლად ფიზიკურად გადაიყვანო. ანუ პირველ რიგში თუ ჩვენ საუბრით გასვენებ და პირველ მეკითხები ჩემ თავს რისგან დავიღალე, ანუ რამ დამღალა. თუ მე მთელი დღე უმოძრაოდ ვიყავი რეალურად და მგონია რომ ფიზიკურად დავიღალე, ესე იგი არ დამღალა ფიზიკურად, ხო? თუ ფიზიკურად გადაჭრთული არა ვარ, ანუ დამღალა, დავიღალე ან ემოციურად, დავიღალე ან სოციალურად, დავიღალე ან კოგნიტურად, დავიღალე სენსორულად, დასაზრებელი მაქვს რამ დამღალა. დასვენების ერთ-ერთი კომპონენტი არის ის, რომ ჩვენ აი აქ ვიძახი ხომ, რომ დაშვეშა დასვენება და მოძრაობა, ხო? მაგრამ 21 საუკუნეში ძირითადად ჩვენი, ასე ვთქვათ, აქტიურობა, მოცა პასიურ რეჟიმს მოიცავს, ხო? ვიცით, კაბინეტებში, ძირითადად ოფისებში და ვართ უმოძრაოდ. ხშირდა ჩვენ რეალურად, ხო, ევოლუციურად ფაზმკაცებელი ცხოველები. მოძრაობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. თუ ჩვენი სხეული არ მოძრაობს, ჩვენი ევოლუციური ალგორითმი განიცდის სტრესს. და შესაძლოა სულ არ ქონდეს ემოციურად, ან კოგნიტურად რაღაცა მძიმე შინაარსები და სწორედ უმოძრაობის გამო იყო აი რაღაცა დისკომფორტის განცდა ქონდეს, რომელსაც მე აუცილებლად, როდესაც დისკომფორტს განიცდი, ჩვენი საზრდოო სისტემა აუცილებლად რაღაც იდეებს მოგვაწოდებს, დატოვართ ცუდად, რატოვართ გადაგვიდები, ხო? ანუ პირველ მოდი ასე ვთქვათ, უნდა გავიაზროთ რამ დამღალა. მეორე, როდესაც თუ მე ფიზიკური უმოძრაობისგან დავიღალე, მნიშვნელოვანი არის, რომ ფიზიკურად აღმოძრავდი. თუ მე ემოციურად გადავიღალე, რეალურად მნიშვნელოვანი არის, რომ ვისწავლო მეცების მართვა და გავიაზრო, რომ რა ემოციამ გადამღალა. რომ ემოციები კი არ ღრის, ემოციები არის ის არხი, რომლითაც ჩვენ ურთიერთობთ სამყაროსთან და ემოციები რაღაცებს გვეუბნებიან. გვანიშნებენ სად ვართ, რა ვართ, რას ვაკეთებთ. და იქნებ არასწორი ინტერპრეტაციას ავაკეთებთ და სწორედ ეს არის რაც ხშირად გვღლის ხოლმე. ან თუ ძალიან გადაჭრთული ვარ, ძალიან დიდხანს გვიწევს ხო საზრდოო სისტემის ამუშავება, ხო, კულერია სამშობლო და ესე ვთქვათ, გასაგრილებელია საზრდოო სისტემა, ხო? ანუ პირველ რიგში ვიწყებთ რეფლექსით, რომ რამ დამღალა. და შესაბამისად, ხო, გააჩნია რა ტიპის დაღლას განიცდი, არსებობს ბევრი სავარჯიშო. მე აი ხალ ვფიქრობ, რომ ადამიანებისთვის, რომლებსაც აინტერესებთ აი დასვენების კონკრეტული სავარჯიშოები და მიმართულებები, ალბათ კარგი იქნება თუ რაღაცა მცირე ბლოკსაც ესე ვთქვათ, დავწერთ და შევთავაზებთ და შეიძლება ლინკიც ჩავუდოთ ამ ვიდეოს ქვეშ, რომ უშუალოდ ვთქვათ კონკრეტული რეკომენდაციები და კონკრეტული მიმართულებები როგორ ამოვიცნოთ გადაღლა. იმიტომ რომ ეხლა რომ დავიწყოთ აი ამ თემის ძალიან ინტენსიურად გაშვა, არაფერს არ მოგვიტანს. ანუ პირველი მოდით ესე ვთქვათ, რომ დაიაზრეთ ამ დაგხავლად. ბევრი ფიქრეთ, ბევრი წაიკითხეთ, ფიზიკურად ძალიან ბევრი არეთ, ემოციურად მძიმე დღე იყო, რაღაცა ძალიან ბევრ ხალხთან მოგიწიათ ურთიერთობა და აი ამ სოციალურმა კონტაქტებმა გადაგღალე, ძალიან შეგრძნებების დონეზე ძალიან ბევრი შეგრძნებები იყო დღის განმავლობაში და ამან გადაგღალა და იმის მიხედვით დაგეგმეთ თქვენი დასვენება, ხო? დასვენებისთვის აუცილებელი არის, რომ ჩვენ ვიწევოთ ყოველდღიურად საკუთარი თავის დასვენება. ანუ დღის ბოლოს ყოველთვის კითხეთ თქვენ თავს, რომ რითი დავისვენო, ანუ გაანალიზეთ რა ტიპის აქტივობებით იყო თქვენი დღე დაწვრთული და შესაბამისად დაიწყეთ აი საკუთარი თავისთვის რაღაცა დასვენებების შეთავაზება, ხო? ძალიან საინტერესო არის და ძალიან ეფექტური არის, მაგალითად თუ უმოძრაო პერიოდი, ესე ვთქვათ, უმოძრაო სამუშაო გაქვს, ძირითადად ოფისში მოძრაობ, აი ისე იქნებ ცოტა ხანი მშვიდად, დიაფრაგმული თქვით, ვთქვათ. ემოციურად თუ ძალიან გადაღლილები ხართ, ძალიან კარგი იქნება თუ რაღაცა მედიტაციას ესე ვთქვათ, მიყოფთ ხელს, სეირნობა, შვიდი მუსიკის მოსმენა, ხო?
თუ რეალურად ან დიდ სოციალურ კონტაქტებში იყავით და ბევრი შეხვედრა ჰქონდათ, ბევრ ღონისძიებაზე მოგიწიათ და ამხრივ გადაიღალეთ, ხო? ძალიან კარგი იქნება, აქაც მედიტაცია იქნება, რაღაცა საკუთარ თავთან თვით რეფლექსიით დაკავება, ხო? რაღაცა სუნთქვითი სავარჯიშოები, სარელაქსაციო სავარჯიშოები, ხო? სუნთქვითი სავარჯიშოები ბევრი არსებობს, ყველაზე მარტივი არის 4 წამის განმავლობაში თანაბრად წვირით შესუნთქვა და 4 წამის განმავლობაში წვირით ამოსუნთქვა. ამას ატეთებ 15-20 ჯერ. მაშინვე მიხვდები, რომ რაღაცნაირად დუმდები, ხო? ასევე დასვენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ აი ამ თანამედროვე ცივილიზაციის პირობებში ფაქტობრივად ინტერნეტის სიჩქარით ვოპერირებთ და ძალიან დიდი დოზის ადრენალინი გვაქვს შესაბამისად ორგანიზმში. დასვენებისთვის მნიშვნელოვანია, რომ აი ადრენალინი რაღაცნაირად დავწიოთ. ამიტომ ის ბოლოს მნიშვნელოვანი არის, რომ ისეთი აქტივობები დავკავდეთ, რაც აი ამ ჩვენ ბიოლოგიურ ტემპს მიუნელაში ამილებს. ჩვენს ორგანიზმის მიცემს დამშვიდების საშუალებას, ხო? იგივე ახლა ირაც ვთქვით, ზეიმობა იქნება საყვარელი საქმიანობით დაკავება, ჰობი. ჰობი არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და საკითხი იმისთვის, რომ ადამიანი იყოს მენტალურად ჯანმრთელი, ბედნიერი და ჰარმონიული. და ძირითადად ახლა ჩემთან კლიენტები, როდესაც მოდიან, მეუბნებიან, რომ მე ჰობისთვის დრო არჩევა. დაიწყეთ მინიმალური ყოველ დღე 10 წუთი. გამოყავით საკუთარი თავისთვის და დაკავეთ იმ საქმიანობით, რაც შემონებას განიჭებთ. რაღაცა ერთი ის მქონდა სტატია, მქონდა წაკითხული ადრე და ვცდილობდი რაღაც პერიოდი გამეკეთებინა, თუმცა მეც ვიყავ ზუსტად აი ვორკოჰოლიკების ძირითადი პრობლემა რაც არის, რომ აი დასვენებისთვის დრო არ მიჩება და იქ ვკითხულობდი, რომ დღის მანძილზე გააკეთე 80-20%-ზე, ანუ 80% გააკეთე დღის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც შენი საქმისთვის მნიშვნელოვანია და 20% ის რაც გიყვარს. ეგ იდეალური ვერსია, მაგრამ გამიჭედა მე თვითონ, რომ მინიმალობების იდენტიფიცირება, რომ თუნდაც რისი კეთება მიყვარდა, იმიტომ რომ ძალიან ვიყავი ამ 80%-ზე გადართული. კი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ყოველდღიურად, ანუ თუ შენ გააცნობიერებ იმასე კითხვას და უსვავ აი რასაც იძახდი შენ, რომ ყოველდღიურად შენ თავს კითხავ, რომ რით უნდა რით დავიღალე, ალბათ აღარ გექნება ის მომენტი, რომ ანუ 10 თვე ელოდებოდე იმას, რომ ის ორი კვირა როდის დავისვენებ და უფრო ჰარმონიულად შეერგო კეფი მორკვირასაც, ხო? რა თქმა უნდა, მოდი ახლა გავამახვილებ ერთ მნიშვნელოვან საკითხს ქალებთან დაკავშირებით საქართველოში, რომლებიც მუშაობენ და ეს კვირას დასვენების პერიოდში, როდესაც წესით უნდა დაისვენონ, აღიდგინონ ენერგია, ხო, რაღაცა საკუთარ თავს მიხედონ, მეორე სამსახურში წყებენ ინტენსიურად, ანუ ყოდია სახლისობას. ესეც ანგრევს ჯანმრთელობას, ანგრევს ჩვენს ჰარმონიას, იმიტომ რომ ეხლა აი რამდენიც არ უნდა გამოვწუროთ საკუთარი თავი, მაინც წავიქცევთ. მათ შორის მინდა გითხრათ, რომ დასვენებული გონება, დასვენებული სხეული ბევრად უფრო სწრაფად და ეფექტურად მუშაობს, ვიდრე გადაყლილი. შესაბამისად, თუ ატყობთ, რომ ბევრ ამის ვერ ასწრებთ, დაისვენეთ, გაჩერდით და მერე გააკეთეთ. ის, რაზეც პირობითად 1 საათი გჭირდებოდა, დასვენებულ გონებაზე 9 საათს დახარჯავთ. ნუ ამის აღიარება მთავარი და ჩვენ ფსიქოლოგები სულ ამბობთ ხოლმე, რომ პირველ, ანუ 50% საქმე გაკეთებული არის, როდესაც ვაღიარებთ. ამიტომ ვიწყებთ ხო იდენტიფიცირებით, რომ რამ დამყავა. მეორე არის, რომ დასვენება ნიშნავს, აი როდესაც ჩვენ ემოციურად ვიძახით და სოციალურ დასვენებაზე ვიძახით, მნიშვნელოვანი არის დააფიქსიროთ თქვენი აი ეს ყოველდღიური რუტინა რამდენად მოიცავს თქვენთვის სასიამოვნო აქტივობებს. იმიტომ რომ როგორი კარგი შემსრულებელიც არ უნდა იყო, თუ შენ დღის განმავლობაში სიამოვნებას არ განიცდი და შეიძლება შემთხვევაში იმიტომ გერგანეთენ ადამიანების სიამოვნებას, რომ არაფერი სასიამოვნო მაცხოვრება შეხება. აი ეს გადაღლისგან, დაძაბულობისგან, ეს სულ მოჭიმულობისგან, აი სასიამოვნო ფაქტები რაღაცა გვერდით ჩაივლის ხოლმე. ამიტომ ერთი არის, რომ საღამოს ვეკითხები რით დავიღალე, მეორე არის, რომ რამე სიამოვნება. ეს შეიძლება იყოს ცოტა ხნით, რა ვიცი მე,
ჰამაკში შენიც ჩემი და ჰამაკის ურთიერთობა და რაღაცა ჰამაკში 1-5-10 წუთი უბრალოდ საკუთარ თავის მოხსენებ. ან დავიცი მე ყავი საკუთარ თავი დაპატიჟეთ ყავაზე. დავიცი საკუთარ თავი დაპატიჟეთ სერიალის კურებაზე. ან 10 წუთი არასაქმიანი ამეთ მხატვრული ლიტერატურა წაიკითხე, რომელიც ესე გაკლია. თუ კითხვა მიყვარს, ხო? დაიწყეთ 10 წუთით და აი ესე წირაში ერთხელ გაზარდეთ ეს 10 წუთი 100%. ანუ ერთი კვირის მერე 20 წუთით. მეწმუნე თქვენ ცხოვრება რადიკალურად შეიძლება და ეხა სკრინინგ ტესტი. ხო, გადავიდეთ უკვე ძალიან ბევრ რაღაცას შევეხეთ. კიდე მინდოდა რაღაცების გაგრძელება, მაგრამ ჯობია რომ თუ რაღაცა მეორე თუ ინტერესი იქნება ამ თემაზე, შეგვიძლია მეორე გადაცემაც შევთავაზოთ და კიდევ ერთხელ ვისაუბროთ დასვენებაზე. ახლა კიდრო მოვიდა, მგონი რომ ჩამიტარო ტესტი, ხო? სათხა? კი, მე მძადოა. ოკეი. გაქვს 4 სავარაუდო პასუხი და მოდი თითოეულ შეკითხვაზე მოგცემ სავარაუდო პასუხებს და იქიდან გამომდინარე მეპასუხე, ხო? რამდენად ხშირად გრძნობ თავს საღლილად დღის განმავლობაში, იშვიათად, ზოგჯერ ხშირად თითქმის ყოველთვის? იშვიათად. ოკეი. რამდენად ხშირად გიჭირ კონცენტრირება სამუშაოზე ან ყოველდღიურ ამოცანებზე? არ მიჭირს, ზოგჯერ მიჭირს, ხშირად მიჭირს, თითქმის ყოველთვის? მოდი ხშირად მიჭირს, იყოს ხშირად. ოკეი, რამდენად ხშირად გრძნობ გახიზ ზიანებას ან მოუთმენლობას? მოუთმენლობას ხშირად. ხშირად, კარგი. რამდენად ყოფილი ხარ შენი ძილის ხარისხით? გონი არც ისე ყოფილი ვარ. ოკეი. რამდენად ხშირად გრძნობ რომ არ გაქვს დრო საკუთარი თავისთვის? მაქვს ჩემი თავისთვის ყოველთვის დრო. რამდენად ხშირად გრძნობ სტრესს სამსახურში ან პირად ცხოვრებაში? შეიძლება. ოკეი. და რამდენად ხშირად გრძნობ რომ შენი კრეატივობა ან პროდუქტიულობა იკლებს? იშვიათად ეკეთს. ოკეი, ეხა დავთვლი. ხო? ეს არის 2 ქულა, 2 ქულა, 6 ქულა, შენ დააგროვეს 6 ქულა, ეს არის ძალიან კარგი შედეგი, რადგანაც 0-დან 7 ქულამდე ვინც აგროვებს, მას ისა კარგად ახერხებს ყოველდღიურ სტრესორებთან გამკლავებას, ასევე ახერხებს მაქსიმალურად დასვენებას და აქ მხოლოდ ერთი რეკომენდაცია მაქვს ხოლმე, რომ გააგრძელებ ესე, თუმცა არასოდეს არ დაგავიწყდეთ, რომ დასვენება და საკუთარი თავისთვის სიამოვნების მიენჭება, ეს არის ერთგვარი გარანტია თქვენი წარმატებული ბედნიერი და ხარმონიული ცხოვრების. ხო, ძალიან საინტერესო ეს არის დასკვნარი ჩემ თავზე, იმიტომ რომ მაგალითად მე მეგონა რომ როდესაც მითხარი ეს ტესტი უნდა გაგუკეთებინათ, აუ მეთქი ხა აუდიტორის წინაშე მეთქი რაღაცა გამოვაიცე რომ ძალიან დაღლილი ვარ მეთქი და რანაირად უნდა ვიცე მეთქი რამე რეკომენდაცია თუნდა ჩემი გამოცდილებიდან თქვა, ხო? მაგ ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ თუნდაც წეღან რო ახსენებდი რომ 80-20-ზე რაღაცა ცხოვრების წესად ჩავისვით თქოს, რომ მაგალითად ცდილობდი და თავს ვაიძულებდი თავიდან, რომ რაღაცა 6 ტასკს თუ გავაკეთებდი, 6 დავალებას თუ მივცემ საკუთარ თავს, ერთი ყოფილიყო რაღაცა სასიამოვნო, რომ დამესვენა ან ფილმისთვის მეყურებინა, ან რაღაცა გამეკეთებინა და ეხლაც მაგალითად თუ ფიზიკურად ვერ ვიტვირთები ისე და შემდეგ უკვე ეს გადადის ხოლმე ქრონიკულ უძილობაში, რაც ხშირად მაწუხებს და შენ იცი ამის შესახებ, მაგალითად საღამოს ვსეიტნობ. ეს არის უნივერსალური. და მე კარგად ვიცი. ხო, მოდი, მაგითო დასვენება ეს არ არის, რომ მაინც და მაინც რაღაცა ფიზიკური დიდი გადატვირთვა უნდა ქონდეს, იმიტომ ეს ყველაზე მარტივად ამოსაცნობი არ და სხვა თვარაფერ ჩვენი შეეული არ მოგცემს იმის საშუალებას, თუ ძალიან გადავიღალეთ, რომ რამე გავაკეთოთ, ხო, ფიზიკურად. ჩვენ როდესაც საუბრობთ დასვენებაზე, დასვენება სხვადასხვა ტიპის გადაღლისგან გამომდინარეობს, შესაბამისად მნიშვნელოვანია დავადგინოთ ისევ, რისგან დავიღალით. შენ გამოდის და ფაქტობრივად მეც, ხო, და ადამიანები, რომლებიც ერთად ხო ოთახში უმოძრაო აქტივობებით არიან დაკავებული, ჩვენ ვიღლებით უმოძრაობით და შესაბამისად აი ამ დაღლამ რომ არ შეგვაწუხოს, მნიშვნელოვანი არის რომ დავისვენოთ უმოძრაობისაგან, ანუ ვიმოძრაოთ. აჰა. საინტერესო ის არის პასუხია, რომ დავისვენოთ უმოძრაობისაგან. ანუ ამიტომ ძალიან ფიზიკური აქტივობა გავაკეთოთ. ფიზიკური აქტივობა მნიშვნელოვანია, ჩვენ მე კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ მტაცებელი ცხოველები, აქტიური ცხოველები და ჩვენ სულ რო არ გქონდეს არანაირად ემოციურად მძიმე პერიოდი ან კოგნიტურად გადატვირთულები არ ვიყო და მხოლოდ უმოძრაოთ თუ ვართ, იღლებით უმოძრაობისაგან და ეს გვიქმნის დისკომფორტს. შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ფიზიკურ აქტიურობას, ხო, აი 21 საუკუნეში ამდენ წამოვიდა ეს, რომ ისეიგნეთ იმოძრაობისაგან
ამავე ჯანსაღი ცხოვრება, იმიტომ რომ ჯანსაღი ცხოვრება მოძრაობასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ისევ დავადგინოთ რა ტიპის გადაღლასთან და გავაანალიზოთ ზოგადად რა ტიპის ცხოვრების სტილი გვაქვს და სად შეიძლება იღლებოდეთ რა მიმართულებაში და შესაბამისად დავგეგმოთ ჩვენი დასვენება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყოველდღიურად, არა წელიწადში ერთხელ და ორჯერ, არამედ ყოველდღიურად, ყოველ საღამოს საკუთარ თავს ვკითხოთ, რომ რამე სიამოვნება. აჰა და საკუთარ თავს მივანიჭოთ სიამოვნება, იმიტომ რომ აი ამ სიამოვნების ბედნიერების ჰორმონები, რომელიც გამოიყოფა ჩვენი ორგანიზმი ისვენებს, გადადის ხო აი ესეთ ჰარმონიულ მდგომარეობაში. ამიტომ ძალიან უჭირთ ხოლმე ადამიანებს, რომლებიც რაღაც აი ძალიან გადატვირთულები არიან, პატარ-პატარა სიამოვნებები მიანიჭონ საკუთარ თავს და ერთ-ერთი ესე ვთქვათ რეკომენდაცია ეს არის, რომ ისწავლეთ პატარ-პატარა სიამოვნებების მიმიჭება საკუთარ თავისთვის. ამას ძალიან დიდი დრო ნამდვილად არ ჭირდება, მეგობრებო. შესაძლოა მხოლოდ 10 წუთი გამოყოთ საკუთარ თავისთვის და ამით თქვენი ცხოვრება ბევრად უფრო ჰარმონიული გახადოთ. ასევე ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომ როდესაც ჩვენ დღის განმავლობაში დაკავებული ადამიანები სამსახურში ვართ ხოლმე დატვირთულები და სხვა პროფესია ვთქვათ, ეს იქნება რაღაცა დიასახლისობა, ან თუნდაც საკუთარი თავის მოვლა და ჰიგიენის და სხვა პროცედურებისთვის, ესეც გადამღლელი არის, როგორი კარგიც არ უნდა იყოს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ აი ესეთი პოლარული ქცევები არ გქონდეს, აი ხშირად არის, რომ კვირა დღეს ადამიანები ისვენებენ სამსახურისგან და იღლებიან ვთქვათ საოჯახო საქმიანობით, ან თუნდაც საკუთარი თავის მოვლის პროცედურებით. ამიტომ ბალანს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მეგობრებო, აუცილებელია გაიაზროთ რა ტიპის დაღლასთან გაქვთ საქმე და ყოველდღურად ეცადოთ მიანიჭოთ საკუთარ თავს ამ ტიპის სიამოვნება. იგივე შეგვიძლია ვთქვათ შეგულებაზე, თუ ჩვენ თვეების განმავლობაში რაღაცა ტიპის აქტივობების ნაკლები გვაქვს და გვინდა რომ შეგულებაში, შეგულების პერიოდში ავინაზღაუროთ მთელი ერთი წლის ან ნახევარი წლის აქტივობები, მანდაც ზომიერებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ოკეი, სოციალიზაციის ნაკლებობა გაქვთ, დაკავდით სოციალიზაციით და დღის ბოლოსკენ ძილამდე მიეცით საშუალება საკუთარ თავს რომ დაისვენოთ. დასვენება ეს არის ფაქტობრივად დღის განმავლობაში აკრეფილი რიტმის ნელ-ნელა ცვლილება და შენელება, რაც მერე უკვე ხო ეს ძილის ჰიგიენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძილზე ისაც ცალკე ჯობიარობისა უბრალოდ და არ დავამძიმოთ ეს გადაცემა. რაც უფრო პლასტიურები იქნებით თქვენი ბიოლოგიური რიტმის მართვაში და თქვენი ესე ვთქვათ სიამოვნებების და ვალდებულებების მართვაში, თქვენი ცხოვრება უფრო ჰარმონიული იქნება. აი ახლა ზუსტად რო საუბრობდი, მივედი იქამდე, რომ თუნდაც დასვენებაც, ანუ გადაღლილობის შემდეგ დასვენებაზე გადადიხარ, აქაც შემოდის თვით დისციპლინის როლი და ამაზე ცალკე გადაცემა აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. Ну, ნათქვამიც გვაქვს და რეალურად შენ თუ შენ თავს ექცევი ისე, რომ დისციპლინაში, ანუ შენ ყოველდღიურ რუტინაში ჩასვალ, თუნდაც დასვენების კომპონენტსაც, გაცილებით უფრო გიმარტივდება იმის მიღება, რომ თუნდაც ანუ ზაფხულის პერიოდს, რომელსაც აი ყველაზე მეტად ძირითადად ადამიანები მიანები უთმობენ დასვენებას, რომ აი ეს გადაღლილობა, ანუ რასაც ვამბობთ, რომ დასვენების შემდეგ მუშაობა აღარ დაგეზაროს, ხო? ხო, ეგეც მაგედან გამომდინარეობს, კი. ანუ ყველაფერი გინდა რომ მოასწრო იმ პერიოდში. მოსწრების გარდა მე ფიზიკურად ხარ გადაღლილი სხვა აქტივობებით და აი ეს დაბრუნება აი ამ ძველ რიტმზე და რუტინულ აქტივობებზე უინტერესო ჩანს. აჰა და ეს იწევს ხოლმე აი თანდა რომ ესეთი ადაპტაციის პრობლემას, ამიტომ ზომიერება, განზრებულობა და აი ამ საკუთარ თავზე ორიენტირებულობა მნიშვნელოვანია. ანუ ნათია რომ შევაჯამოთ, რეალურად დასვენება ჩვენ ჭირდება სხვადასხვა ტიპის აქტივობებისაგან და არსებობს სხვადასხვა ტიპის დასვენება. მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ რა ტიპის დაღლასთან გვაქვს საქმე, თუნდაც მაგალითად იქნებ უმოძრაობით დავიღალეთ და მოძრაობა გვჭირდება და ამის მიხედვით უკვე დავგეგმოთ ჩვენი დასვენების მიმართულებები. უმნიშვნელოვანესია გავიაზროთ, რომ დასვენება ეს არ არის რაღაცა ფუფუნების საგანი, დასვენება ეს არის
გარანტირებული მიმართულება იმით, რომ ადამიანი იყოს წარმატებული შემოქმედებით, ჰარმონიული და ბედნიერი, და თუ ადამიანი არ იცვენებს, რეალურად მისი პროდუქტიულობის ხარისხი ეცემა, სტრესისადმი გრადობა ეცემა და მისი ცხოვრება ბევრად უფრო გაბეზრებული და უჩინარსო ხდება. მოგიწოდებთ, შეაფსოთ ეს სკრინინგ ტესტი თქვენს, რომელსაც ჩვენ დავტოვებთ ვიდეოს აღწერაში, გაგვიზიარეთ თქვენი შედეგები. მე ძალიან მაინტერესებს ეს შედეგები, იმიტომ რომ მე თვითონ არ ველოდი ამ პასუხს რაც მივიღეთ. ასევე გაგვიზიარეთ რა თემებთან დაკავშირებით გაინტერესებს ჩვენი პოდკასტების სერია, რომ გავახსოვოთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ. ფიქრობ, საინტერესო თემას შევეხეთ დღეს. შეიძლება ძალიან არაპოპულარულია, მაგრამ უმნიშვნელოვანესი საკითხია. არაპოპულარული არა, პირიქით, ეხლა ზაფხულის პერიოდში ყველა მართლა მაგაზად ფიქრობს, რომ ანუ როგორ უნდა დაიცვენოს, ხო? და ფიქრობს, მაგრამ სხვანაირად. ხო და მაგას ეძახირა რეალურად, ეხლა ჩვენ ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ დაფიქსდეს, რომ სწორი გადაწყვეტილება სწორად აქვს მიღებული თუ არა, რა ტიპის დასვენება სჭირდება, მართლა იმ ტიპით ისვენებს თუ არა. რეალურად ზაფხული სწორედ ამისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა. მე ცეცხლ ფიქსო. ჩვენი გადაცემა ყოველ ფუჩაბათ 9 საათზე არის პირდაპირ ეთერში. როგორც ვთქვა, ეპიზოდი იწერება მანამდე, თუმცა პირდაპირ ეთერში გადის ყოველ ფუჩაბათ 9 საათზე ჩვენს მინიჯატიას არხზე და დარიო რადიოს არხზე. აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი არხები, რომ ეს ერთგვარი სტიმულია ჩვენთვის, რომ კიდევ უფრო მეტი საინტერესო ვიდეო გავაგზავნოთ და კომენტარებში აუცილებლად დაგვიწერეთ, რა თემა გაინტერესებთ, რა პასუხები მიიღეთ ტესტში და ჩემთან ერთად მე როცა პასუხობ კითხვებს, თქვენც აუცილებლად უპასუხეთ ამ კითხვებს და დააჯამეთ შემდეგ ქულები რა გამოგივათ და აუცილებლად გაგვიზიარეთ, რა თქმა უნდა, ეს მერე ჩვენ. შევხვდებით ყოველ ფუჩაბათ 21 საათზე თბილისის დროით, დარიო რადიოს და ჩემს ინტერნეტ-ჯიოს YouTube-ის არხზე. დროებით.